იყო და არა იყო რა. ერთ პატარა ქალაქში ცხოვრობდა გოგონა სახელად ელენე. ელენეს ძალიან უყვარდა თამაში, წიგნების თვალიერება და დედიკოსა და მამიკოსთან ერთად დროის გატარება. მაგრამ ერთი რამ ძალიან აინტერესებდა, რა ხდებოდა ბაღში. იქ ხომ იმდენი ბავშვი მიდიოდა ყოველდღიურად. ნეტა, რას თამაშობენ, როგორია იქ, ფიქრობდა ელენე. თუმცა ცოტა ეშინოდა. რომ მოვიწყინო, დედიკო რომ ვერ ვნახო. ერთ დილას დედიკომ უთხრა: ელენე, დღეს პირველად ბაღში წავალთ. იქ ბევრი ბავშვი იქნება, მასწავლებელი და უამრავი სათამაშო. ელენეს გულში სითბო და შიში ერთად ჩაუსახდა. ბაღის გართან მასწავლებელი ღიმილით დახვდა. კეთილი იყო შენი ფეხი, ელენე, უთხრა მან. ბაღში ბავშვები ლეგოებს აწყობდნენ, სხვები ხატავდნენ. ერთ გოგონას ვერაფერთელა კოშკი აუშენებია, ხოლო პატარა ბიჭუნა ციცქნას საზარეულოში სუპს ამზადებდა. ელენე ჩუმად იდგა, მაგრამ უცებ პატარა გოგონამ, სახელად მართამ, ხელი ჩაჰკიდა და უთხრა: მოდი ჩემთან, ერთად დავხატოთ. ელენეს თვალები გაუწყინდა, ფერადი ფანქრები აიღო და ნელ-ნელა კომფორტულად მოეწყო. მალე ლეგოც აწყო. მართასთან ერთად იმღერა და ბაღის ეზოში საქანელაზეც ერთად გაერთნენ. დღის ბოლოს დედიკო და მამიკო მოვიდნენ. ელენეს სიხარულით შემოეხვია მათ და უთხრა: მე ბაღში ახალი მეგობარი მყავს. ხვალ ხომ ისევ მოვალთ. მას შემდეგ ელენეს ბაღი აღარ აშინებდა. იცოდა, რომ იქ ახალი სათამაშოები, თამაშები და მეგობრები ელოდნენ და საღამოს მაინც სახლში ბრუნდებოდა დედიკოსთან და მამიკოსთან.